ორი დღის წინ ასპინძის მუნიციპალიტეტში სოფელ ორგორის, ზველის, ჭობარეთის და სახუდაბლის თემში ფაქტობრივად ჩვენ ასპინძის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ძალოვანი სტრუქტურის ხელმძღვანელები ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ გავაშიშვლეთ. ეს გაშიშვლება გამოიხატება იმით, რომ ჩვენ ამ დღეს 27 სექტემბერს საღამოს 7 საათზე გვქონდა მოსახლეობასთან შეხვედრა და პლუს ამ შეხვედრის შემდგომ კონცერტი. როდესაც ხელისუფლებამ დაინახა, რომ ხალხის რაოდენობა იზრდებოდა, მათ ჩათვალეს, რომ არჩევნებზე მათთვის არასასურველი შედეგის დადგომა შესაძლებელი გახდებოდა აი ამ ოთხ სოფელში და პოლიციის უფროსის მხრიდან განხორციელდა ზარი იმ ოჯახში, რომელი ოჯახიდანაც ჩვენ გვქონდა დენის წყარო. იყო მუქარი შემცველი, ესე ვთქვათ, საუბარი ოჯახის წევრთან, რომ თუ დენს არ გაგვითიშავდა, სერიოზული პრობლემები შეექმნებოდა ამ ოჯახს. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. შესაბამის ორგანოებს მე პირადად მოუწოდებ, რომ ამ ფაქტზე დაიწყოს გამოძიება, ვინაიდან ეს არის პირდაპირი ჩარევა იმ ადამიანის მხრიდან, რომელსაც არანაირი საქმე არ აქვს იმ ესე ვთქვათ საარჩევნო პროცესში, რომელიც საარჩევნო პროცესიც მიდის წინა საარჩევნოდ. კიდევ არსებობს რაღაც სხვადასხვა ფორმით, ნუ ადამიანების მიგზავნა, ახლობლების სხვადასხვა ფორმებით, ესე ვთქვათ, მოსახლეობაზე ზეწოლა. ამიტომ ნუ იმიდან გამომდინარე, რომ მათ კიდევ რაიმე სხვა პრობლემები არ შეექმნათ, ამიტომ ვერ დავასახელებ კონკრეტულ ადამიანებს. ერთადერთი მექანიზმი, რომ პრევენცია მოვახდინოთ, ვამხილოთ ყველა ის, ესე ვთქვათ, მაღალჩინოსანი თუ ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელი, რომელიც უშუალოდ არის, ესე ვთქვათ, აი ამ ტერორში ჩართული. და მე დარწმუნებული ვარ, როდესაც მოხდება ხელისუფლების სვლილება ამ ქვეყანაში, აუცილებლად დადგება ის დრო, როდესაც ეს ადამიანები აი ამ სისხლის სამართლის დანაშაულზე აგებენ პასუხს.